მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. მე ვარ თინი ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს მთელი მსოფლიოს მასშტაბით დავეხმაროთ თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო თემა ჯანსაღ ურთიერთობებზე და ჩვენი ლაივის ასე თქვა თავარი სათაური არის ჯანსაღი ურთიერთობების საიდუმლო და მინდა რომ ძალიან საინტერესო ხედვები გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილებიდან, ძალიან ბევრი წარმატებული ადამიანის გამოცდილებიდან და ვფიქრობ, რომ სასარგებლო იქნება ძალიან ბევრი თქვენგანისთვის. პირველ რიგში გავაზიაროთ ყველამ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს და ბევრი ადამიანისთვის იყოს ეს სასარგებლო. რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს ქონდეს ჯანსაღი ურთიერთობები და რაც შეიძლება მეტმა ვიცოდეთ, როგორ მოვიპოვოთ ეს ცხოვრებაში, როგორ ავაწყოთ, რადგანაც არის ესეთი მნიშვნელოვანი ნიუანსები, რასაც ესე ვერ ვსწავლობთ ხოლმე, რასაც ესე შეიძლება ვერ გვასწავლიდნენ, რადგანაც ეს ხედვები ასე ვთქვათ, არის უფრო მეტად ფსიქოლოგიური და ამას ყოველდღურად შეიძლება ვერ ვაცნობიერებდეთ ჩვენს ცხოვრებაში ჩვენით. აბა მომწერეთ ვინ ხართ ჩართულები. მოგესალმოთ ყველას, შეძლებს დაგვარად, ხედავ ფიქრია შემოგვიერთდა, ეკატერინე, თინა, გამარჯობა ყველას, ჩემი უცხოელი კოლეგებიც მისმენენ. Hello Robert. და გავუზიაროთ, ასე ვთქვათ, თქვენს მეგობრებსაც აუცილებლად. მინდა გითხრათ, კარგი ამბავი, რომ ხვალიდან იწყება წიგნის, რომელსაც მე ვთარგმნი, გიყვარდეს ის, რაც არის ბაირონ კეითის წიგნი, მისი რედაქტირება. გავედი, ასე ვთქვათ, ბოლოში და ეს წიგნი არის საოცრება, მე პირადად ძალიან დიდი ტრანსფორმაცია განვიცადე თვითონ მისი თარგმნის დროს, რა თქმა უნდა, ბაირონ კეითის სამუშაომ პირადად ჩემი ცხოვრება ძალიან შეცვალა, ჩემი ურთიერთობები შეცვალა და ასე ვთქვათ, ეს ხედვა დღეს მინდა რომ თქვენამდე მოვიტანო. გამარჯობა ნინი, გამარჯობა მაკა, გამარჯობა კატერინა, გამარჯობა თეა. და როდესაც ასე ვთქვათ, ეს წიგნი გამოვა საქართველოს ქართულ ენაზე, შემდეგი გეგმა მაქვს, რომ ბაირონ კეითის მეორე წიგნი ვთარგმნო, რომელიც ამ თემას, დღევანდელ თემას ძალიან ეხება. თვითონ ამ წიგნის სათაურია, რომ მე მჭირდება შენი სიყვარული, მართალია ეს, ანუ სიყვარული, მოწონება, პატივისცემა, აღიარება, ყველაფერი საკუთარ თავში როგორ ვიპოვოთ და შევწყვიტოთ, რომ ეს სხვა ადამიანებისგან მოვითხოვოთ და მოკლედ ძალიან საინტერესო თემა არის და ძალიან საინტერესო წიგნი. ვინც პირველად ვხედავთ, გეტყვით, რომ მე ვარ ბაირონ კეითის სამუშაოს, სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფსიქოლოგიური მეთოდის წარმომადგენელი საქართველოში და აქ ვავრცელებ ბაირონ კეითის სამუშაოს, რომელიც ძალიან გვეხმარება, რომ ჯანსაღი ურთიერთობები ავაწყოთ. გამარჯობა მარინა, გამარჯობა თამუნა. რატომ მომინდა რომ ამ თემაზე მესაუბრა? ბოლო პერიოდში მე ვიღე რამდენიმე შეტყობინება, სადაც ადამიანებს ჰქონდათ ერთი და იგივე სახის პრობლემები ურთიერთობებში და ვიფიქრე რომ აი ამ ლაივის საშუალებით ამ ადამიანების კითხვებს ასე ვთქვათ გავაერთიანებდი და სწორედ ამ ყველაფერს გავცემდი პასუხს და ეს თითოეულ ჩვენგანს გვეხება, ამიტომ თითოეული ადამიანისთვის იქნება ძალიან საინტერესო ამის მოსმენა. ამიტომ გავაზიაროთ მეგობრებო და რაც თავარია კიდევ ვიტყვი რომ დღეს ყველაზე აქტიური ადამიანი მიიღებს სერტიფიკატს 50 ლარიან სერტიფიკატს რომლის გამოყენებაც შეიძლება ჩემს ნებისმიერ ტრეინინგზე ინდივიდუალური სერვისის სარგებლობის დროს ამიტომ ასე ვთქვათ ესეთი წამახალისებელიც კი იქნება აქტიურობა გარდა იმისა რომ ძალიან საინტერესო არის თვითონ აქტიურად ჩართვის პროცესი. გამარჯობა მარიამ, გამარჯობა ხატია, გამარჯობა თაკო. ხო, რაც შეეხება თვითონ აი ამ თემას, ჯანსაღი ურთიერთობების თემას, დამეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ ვიცხოვროთ ბედნიერად, თავისუფლად, ჩვენ ცხოვრებაში არსებობდეს ჯანსაღი ურთიერთობები, როგორც პირად ცხოვრებაში, ისე ოჯახის წევრებთან, ისე მეგობრებთან და ზოგადად გარშემოყოფ ადამიანებთან. გამარჯობა ინგა. და ადამიანები, რომლებიც დამიკავშირდნენ, ძალიან გავდა მათი სიტუაციები ერთმანეთს, რომ დავუშვათ პარტნიორთან დაშორება, როდესაც ჩვენ ცხოვრებაში ასეთი რამ ხდება და ადამიანს ვშორდებით, ხშირად ჩნდება შიში და რამდენიმე ადამიანს ჰქონდა მსგავსი შიში. და აი ამ თემაზე მინდა რომ ასე ვთქვათ აქცენტი გავაკეთო. დიდი მადლობა თამარ. ამ თემაზე გავაკეთო აქცენტი. როდესაც ჩვენ ცხოვრებაში არსებობს საყვარელი ადამიანი, ბუნებრივი არის რომ არსებობს შიში, რომ ის შეიძლება დავკარგოთ. და რა შემთხვევაში არსებობს ეს შიში და რა უნდა გავაკეთოთ, რომ ესეთი შიში ჩვენ ცხოვრებაში არასდროს არ იყოს. პირველ რიგში ვიტყვი
მივყოდი ძალიან საინტერესო ხედვას, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასი არის, ის ბაირონ კეითისგან პირადად ვისწავლე. ეს არის სამი საქმე. არსებობს სამი საქმე, ჩემი საქმე, შენი საქმე და უფლის საქმე და რას ნიშნავს ეს? ჩვენი საქმე არის ჩვენი ფიქრები, ჩვენი შეხედულებები, ჩვენი დამოკიდებულებები, ჩვენი ქცევები, რისი გვჯერა, რას ვფიქრობთ, როგორ ვიქცევით, რა სტრატეგიებს ვიყენებთ ცხოვრებაში, რა ფასეულობები გვაქვს. მეორე საქმე, რომელიც არის, ანუ სხვა ადამიანის, ასე ვთქვათ, შენი საქმე, ანუ თქვენი საქმე, ასე ვთქვათ, ანუ ვინც არ ვართ ჩვენ, ანუ სხვა ადამიანების საქმე. ეს არის ისინი როგორ ცხოვრობენ, რას აკეთებენ, როგორ იქცევიან, ანუ ყველაფერი რაც ჩვენი კონტროლის ზონაში არ არის და არის სხვა ადამიანების კონტროლის ზონაში. ეს შეიძლება იყოს ჩვენი პარტნიორი, შეიძლება იყოს ჩვენი მშობლები, შეიძლება იყოს შვილები, ანუ ის რაც ჩვენი კონტროლის ზონაში არ არის და რაც ეხება სხვა ადამიანს. ხოლო მესამე საქმე ეს არის უფლის საქმე, ანუ ისეთი მოვლენები, რაც ადამიანის ძალას აღემატება. მაგალითად, როდესაც ადამიანი გარდაიცვლება, ან სტიქიური უბედურებები, ან ომი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის უფლის საქმე და როდის ვიტანჯებით, როდესაც საკუთარი საქმიდან გამოვდივართ და გადავდივართ სხვა ადამიანის ან უფლის საქმეში. ან როდესაც რეალობას ვეწინააღმდეგებით და ვფიქრობთ, რომ ადამიანი, რომელიც იქცევა ისე როგორც იქცევა, ესე არ უნდა იქცეოდეს. ანუ ის უნდა იყოს სხვანაირი, ან უნდა იყოს უფრო ყურადღებიანი, ან უნდა ვუყვარდეთ, ან უნდა მოვწონდეთ, ან ჩვენით უნდა იყოს დაინტერესებული, ან უნდა გვაღიაროს, ან პატივი უნდა გვცეს და ასე შემდეგ. ანუ, როდესაც გადავდივართ სხვა ადამიანის საქმეში, ანუ ის ჩვენთან დამოკიდებულებაში როგორ უნდა იყოს, ან ზოგადად როგორ უნდა ცხოვრობდეს, ან თავის თავთან დამოკიდებულებაში როგორ უნდა იყოს, ამ დროს ჩვენ ვტოვებთ საკუთარ თავს და ურთიერთობა ხდება ძალიან არაჯანსაღი, რადგანაც საკუთარი საქმიდან გამოვდივართ, რაც ჩვენი კონტროლის ზონაში არის და ვიწყებთ ფიქრებით სხვა ადამიანების ცხოვრებას. ანუ გამოდის, რომ ის ადამიანი, ვის ცხოვრებით ცხოვრობთ, ის თავის ცხოვრებით ცხოვრობს და ჩვენ კიდევ ფიქრებით მისი ცხოვრებით ვცხოვრობთ და ჩვენთან არავინ აღარ რჩება, ანუ ჩვენ ვართ ამ დროს მარტო. და ეს მარტოობის შეგრძნება ალბათ თითოეულ ჩვენგანს რაღაც პერიოდში გაგვიცდია და რატო გრძნობთ ხოლმე თავს ასე? იმიტომ რომ ამ დროს საკუთარი თავი ყავს დატოვებული და ვართ სხვა ადამიანის საქმეში. ერთ-ერთმა ადამიანმა რომელმაც მომწერა, ის გრძნობდა ზუსტად აი ეს მარტოობის განცდა ჰქონდა, რომ დავუშვათ თუ არ იქნებოდა იმ ადამიანთან, რომელიც მას უყვარდა, ის თავს მარტო იგრძნობდა და აი ეს მარტოობა, სიცარიელის განცდა ამ დროს არის ხოლმე ბუნებრივი თუ გადავდივართ სხვა ადამიანის საქმეში. ან როდესაც მის საქმეში გადავდივართ, ფიქრობთ ის რა შვება, ან რატო არ გვირეკავს, ან რატო არ გვწერს, ან დავუშვათ უფრო მეტად აქტიური უნდა იყოს, ან უფრო მეტად დაინტერესებული უნდა იყოს, ამ დროს ვართ მის საქმეში და ვცხოვრობთ მისი ცხოვრებით, ფიქრებით ვართ, ასე ვთქვათ, მისი პასუხისმგებლობის ზონაში, რომ ის უნდა იყოს სხვანაირი და ვცდილობთ, რომ ეს ადამიანი შევცვალოთ. და ამ დროს საკუთარ თავთან აღარ ვართ ჩვენ და ზუსტად აი ეს სიცარიელის განცდა ჩნდება ამ დროს, რომ ჩვენ დატოვებული ყავს საკუთარი თავი და ჩვენთან არავინ არ არის. თუმცა ამას ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ ხოლმე და გონია, რომ სხვა ადამიანები გვტოვებენ და ამიტომ ვგრძნობთ თავს მარტო. მაგრამ სინამდვილეში ჩვენ თავად ვართ ის, ვინ საკუთარი თავი დატოვა და მარტოობის შეგრძნება ზუსტად ესე დროს ჩნდება ხოლმე და ზოგჯერ აი ზუსტად არაჯანსაღ ურთიერთობებს, როდესაც ვეხებით, ურთიერთობის შექმნა ან სხვა ადამიანთან დაუშვათ პირადი ცხოვრების აწყობა ზოგჯერ არის იმის შიშით, რომ ჩვენ მარტოები არ დავრჩეთ. ანუ ეს სიცარიელე, რასაც გრძნობთ ხოლმე, როდესაც სხვა ადამიანების საქმეში ვართ გადართულები და ჩართულები და ვცდილობთ გაუცნობიერებლად, რომ სხვა ადამიანის პასუხისმგებლობის ზონაში გადავიდეთ, იმისთვის რომ ვიყოთ ბედნიერები, ან კმაყოფილები, ან ასე ვთქვათ, ყველაფერი ისე იყოს, როგორც ჩვენ გვინდა, ან როდესაც ვცდილობთ ის, რაც გვჭირდება სხვა ადამიანებისგან მივიღოთ და არა საკუთარი თავისგან, მაგრამ აქვე ვიტყოდი, რომ ჩვენში არის უდიდესი ძალა, რომ პირიქით ყველაფერი, რაც გვინდა სხვა ადამიანებისგან მივიღოთ, ეს საკუთარ თავს მივცეთ და გულის სიღრმეში ეს ჩვენ თვითონვე გვინდა, მაგრამ ვერ ვაცნობიერებ და არ ვიცით როგორ გავაკეთოთ, ამიტომ ვცდილობთ ხოლმე, რომ ეს მივიღოთ სხვა ადამიანებისგან, ან სხვამ გაგვაბედნიეროს, ან სხვამ გააკეთოს ჩვენთვის ბევრი რამ, ან სხვა მოგვაქციოს ყურადღება, სხვამ გითხრას როგორი ლამაზები ვართ, როგორი მშვენიერები ვართ, როგორი ჭკვიანები ვართ, პატივი გვცენ, გვაღიარონ და ასე შემდეგ.
და ამ თემაზე რო გადავედი, აზრი გამიწყდა, ახლა რასაც დავიწყე საუბარი. ანუ ხდიახ, ანუ როდესაც ზუსტად აი ამ მარტოობის ამოვსება გვინდა, შეიძლება აი ამ მიზეზით დავიწყოთ სხვა ადამიანებთან ურთიერთობა და გვეშინოდეს სხვების დაკარგვის, იმიტომ რომ გვეშინოდეს საკუთარ თავთან მარტო დარჩენის და აი ამ სიცარიელის განცდის შეგრძნების. და სიცარიელი მოდის ზუსტად იმიტომ, რომ საკუთარ თავს ტოვებთ ჩვენ თვითონ. და როდესაც ასე ვიქცევით, ჩვენ მოქმედებთ შიშით და არა სიყვარულით. და რას ნიშნავს ეს? ანუ ჩვენი ყოველი მოქმედება, ჩვენი სიტყვა, ჩვენი ქცევა, დამოკიდებულება, ეს იქნება ჩვენი პარტნიორი, იქნება მეგობარი, თუ უბრალოდ კოლეგა, თუ სხვა ადამიანი, არის შიშით გამოწვეული, რომ ან ჩვენ მარტო არ ვიგრძნოთ თავი, ან არ მიგვატონ, ან არ უარყვყონ. და ამ დროს ჩვენ რასაც გვგრძნობთ სინამდვილეში, რასაც ვფიქრობთ, ამ ყველაფერს თავად უარყოფთ ხოლმე. და ამ დროს ზუსტად იმ ერთიანობის განცდას კარგავთ საკუთარ თავთან. და შემდეგ გვეჩვენება, რომ სხვა ადამიანებმა უარყვეს, ან როდესაც ურთიერთობა უკვე ისე აღარ მიდის, როგორც ჩვენ გვინდა რომ მიდიოდეს, გადავდივართ манипуляციაზე. ან დავუშვათ ხელოვნურად ვხდებით თბილი ადამიანები, ან ვცდილობთ თავი მოვაწონოთ, ან ვცდილობთ სიყვარული ან გული მოვიგოთ სხვა ადამიანის, მაგრამ ამ ყველაფერს ვაკეთებ საკუთარი თავის ხარჯზე, იმიტომ რომ რაღაც გვინდა ამ ადამიანისგან, რომ მარტო არ ვიყოთ, ან რომ განვიცადოთ, ან ვიგრძნოთ, რომ ჩვენ მნიშვნელოვანი ადამიანები ვართ. საკუთარი ღირებულების განცდა რო გქონდეს. და ეს არ არის ჯანსაღი, იმიტომ რომ ამ ყველაფრის მიღებას ვცდილობთ გარეთ, პარტნიორისგან ან სხვა ადამიანისგან და არა საკუთარი თავისგან. გიждები ბაირონ კეიტის ერთ-ერთ ფრაზაზე, რომელიც ძალიან ძლიერი არის და ძალიან მართალი და სწორი არის, რომ პიროვნებებს არ უყვართ მათ რაღაც სურთ. ანუ როდესაც ჩვენ ვართ ურთიერთობაში და ჩვენ რაღაც სურს რომ მივიღოთ სხვა ადამიანისგან, ჩვენი პარტნიორისგან, ზუსტად აი ეს ყურადღება, სიყვარული, აღიარება, პატივისცემა, ან შინაგანი სისავსე, ან ბედნიერება, ეს ყველაფერი, ამ დროს ჩვენ გაუცნობიერებლად ამ ადამიანებს ვიყენებთ საკუთარი ბედნიერებისთვის, ვიყენებთ საკუთარი მნიშვნელოვნობის განცდისთვის, ან ვიყენებთ იმისთვის, რომ თავი კარგად ვიგრძნოთ. ამას რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ, რადგანაც ამ ყველაფერზე ესე არ ვფიქრობთ ხოლმე და არც გვასწავლიან რომ ვიფიქროთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი როგორც წესი ძალიან გაუცნობიერებლად მიდის ხოლმე. ეს პროცესები მიდის ძალიან გაუცნობიერებლად. მაგრამ როგორც კი ამ ყველაფერს, რასაც გარედან ვითხოვთ, საკუთარ თავს ვანიჭებთ და ჩვენ თვითონ ვიღებთ პასუხისგებლობა საკუთარ ბედნიერებაზე, საკუთარ კეთილდღეობაზე, საკუთარ ასე ვთქვათ, კომფორტზე, რომ კარგად ვგრძნობდეთ თავს, რომ გქონდეს განცდა, რომ ჩვენ უკვე ღირებული ადამიანები ვართ, ჩვენ უკვე მნიშვნელოვანი ადამიანები ვართ, ჩვენ უკვე კარგები ვართ, ჩვენ უკვე სავსეები ვართ, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ გვყავს საკუთარი თავი, ამ დროს ჩვენ ვწყვეტ სხვა ადამიანებისგან ამ ყველაფრის მიღებას და ჩვენ ვიწყებთ გაცემას. ანუ ურთიერთობა ანუ ამ დროს მიმდინარეობს ორ სავსე სრულ ადამიანთან, რომელიც ერთმანეთისგან კი არ ითხოვს ან ყურადღებას, ან სიყვარულს და ასე შემდეგ. არამედ ისინი იმდენად სავსეები არიან, რომ ისინი ერთმანეთს გადასცემენ ამ ყველაფერს და როდესაც ამას გავცემთ, ჩვენ კიდევ უფრო მეტი გვემატება და კიდევ უფრო მეტად ვივსებით, იმიტომ რომ თავად ვართ ამ ყველაფრის წყაროები და არა დავუშვათ და ვცდილობთ, რომ სხვა ადამიანები იყვნენ ამის წყაროები. ძალიან საინტერესო არის ხოლმე, რომ აი თუნდაც ცნობიერების დონე რო უფრო მეტად აგვიმაღლდეს, დავაკვირდეთ ჩვენს ურთიერთობებში, სად ვხდით პასუხისმგებლებს, ჩვენს პარტნიორებს, ან საყვარელ ადამიანებს, ან მეუღლეებს, ან შეყვარებულებს ჩვენს ბედნიერებაში. მე პირადად რაც დავიწყე საკუთარ თავზე მუშაობა და ანუ მას შემდეგ რაც ბაირონ კეიტის სამუშაოს ვიყენებ ჩემს ცხოვრებაში, ჩემ პირადი ცხოვრება მინდა გითხრათ, რომ 180 გრადუსით შეიცვალა და აღმოვაჩინე ის, რომ ყველა ურთიერთობაში მსგავსი ზიდავს მსგავს. ანუ ეს ურთიერთობებზეც ვრცელდება, ეს არ არის მხოლოდ ფიზიკის კანონი, რომ ჩვენ ვიზიდავთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ისე გვექცევენ, როგორც ჩვენ თავად ვექცევით საკუთარ თავს. რასაც ჩვენ თავზე ვფიქრობთ, ისინი სარკესავით აირეკლავენ ამ ყველაფერს და როგორც კი ამას ვაცნობიერებთ, წამით შუქი ჩაქრა, აქედან ვიცდები, აქედან გავენოთო. კაცრავთ, მე მგონი ხა უკეთესად ჩანვარ. ხო, როდესაც
ჩვენ ურთიერთობებს უყურებთ როგორც სარკეს, ამ დროს ძალიან ბევრს ვსწავლობ და ხვდებით, რომ ჩვენი პარტნიორი ცუდი ადამიანი კი არ არის, ან უყურადღებო, ან ასე ვთქვათ, ჩვენი ცუდის მსურველი მტერი კი არ არის, არამედ არის ჩვენი საუკეთესო მეგობარი, რომელიც გვაბრუნებს საკუთარ თავთან და გვეხმარება, რომ ის რაც სინამდვილეში გვინდა რომ საკუთარი თავისგან მივიღოთ, ანუ ახლო ურთიერთობის ქონა საკუთარ თავთან, ის მეგობრულობა, ის არ ვიცი, ერთიანობის შეგრძნება, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გულის სიღრმეში გვინდა, ზუსტად აი ამ მდგომარეობაში რომ დაგვაბრუნონ ამაში ძალიან გვეხმარებიან ჩვენი ის ადამიანები, რომლებიც ჩვენს გვერდით არიან ამ დროს და აქ არ არის შეცდომა. ყოველთვის ის ადამიანი არის, ვისაც გაუცნობიერებლად საკუთარ თავთან ურთიერთობის ხარისხიდან გამომდინარე ვიზიდავთ. და როდესაც ყოველი ურთიერთობიდან გაკვეთილს ვიღებთ და ვსწავლობთ, შემდეგ ძალიან ვიზრდებით საკუთარ თავთან ურთიერთობაში და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ურთიერთობასაც აისახება. და როდესაც ვახსენე, რომ პირადად წამით დავაყენებ, რომ კარგად ჩვანდა და შუქი კარგად ურტყავდეს. ხო, და როდესაც ჩვენ ვმუშაობთ საკუთარ თავზე, ძალიან იცვლება საკუთარ თავთან ურთიერთობა და ასევე ჩვენს იმ ადამიანთან ურთიერთობა, რომელიც იმ მომენტში არის ჩვენი პარტნიორი ან მეუღლე იქნება ეს თუ შეყვარებული. და პირადად ჩემს ცხოვრებაში ძალიან დიდი გარდატეხა მოახდინა პიროვნულმა ზრდამ და საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება. აი ბაირონ კეიტი, რომელსაც ძალიან ხშირად ვახსენებ და რომლის მოსწავლეც ვარ, როდესაც ვიყავი მის სამუშაო სკოლაში და დავეუფლე მის უძლიერეს ინსტრუმენტს სამუშაოს და ეს წიგნიც არის მისი, ასე ვთქვათ, ამ ინსტრუმენტზე ძალიან კარგად წერია და უძლიერეს წიგნია, რომელიც ქართულად ითარგმნა და ხვალიდან იწყება რედაქტირება. ზუსტად აი ეს წიგნი ძალიან კარგად გვაჩვენებს, რამდენად ყველა ადამიანი არის ჩვენი სარკე, განსაკუთრებით პირად ცხოვრებაში. და როდესაც ჩვენ ვავსებთ სამუშაო ფურცელს, ეს არის მთავარი ინსტრუმენტი, რას ვაკეთებთ ხოლმე? ჩვენ პრეტენზიებს, რაც გვაქვს სხვა ადამიანის მიმართ, ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ვლაპარაკობთ პირად ცხოვრებაზე, ჩვენს პარტნიორთან რაც გვაქვს, დაუშვათ მან არ გამოიჩინა საკმარისი ყურადღება, ან ის იმდენად თბილი არ არის, როგორიც მე მინდა იყოს, ამ ყველა პრეტენზიას ჩვენ ვწერთ სამუშაო ფურცელზე, შემდეგ ამ ფიქრებს ჩვენ ვიკვლევთ, რამდენად მართალი არის ეს და რამდენად მართალია, რომ ამას აკეთებს ის ადამიანი და არა ჩვენ, საკუთარი თავის მიმართ და მის მიმართ და შემდეგ ამ ყველაფერს, როდესაც ვაბრუნებთ, ასეთი ეტაპიც აქვს სამუშაოს შესრულებას, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ თუ გული გვეტკინა, პირველ რიგში ჩვენ ვიყავით ის ადამიანები, ვინც საკუთარ თავს იმ მომენტში, იმ ურთიერთობაში გული ატკინა და არა ამ ადამიანმა. ანუ მივდივართ იქამდე, რომ ჩვენ ვიღებთ სრულ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე და საკუთარ ურთიერთობებზე, რომ თუ ჩვენი ურთიერთობები არ ეწყობა ისე და არ არის საკმარისად ჯანსაღი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თავად ვექცევით საკუთარ თავს ესე და ჩვენი პარტნიორი როგორც სარკე ამ ყველაფერს იმეორებს. და ჩვენ უბრალოდ ესე აღვიქვავთ, იმიტომ რომ საკუთარ თავთან გვაქვს ესეთი ურთიერთობა. თუ ურთიერთობაში დაუშვათ იმედგაცრუებას ვგრძნობთ, ეს იმას ნიშნავს, რომ პირველ რიგში ჩვენ თავად გავუცრუეთ საკუთარ თავს იმედი და როდესაც ამ ყველაფერს ვაცნობიერებთ, ხვდებით, რომ ჩვენს გვერდზე ვინც არის, ის ადამიანები არაფერ შუაში არ არიან საერთოდ და ჩვენ ვიყავით ის, ვინც შექმნა ესეთი ურთიერთობა და ვინც შექმნა ესეთი სიტუაცია. ამიტომ, როდესაც ამას ვაცნობიერებთ, სრულიად იცვლება ჩვენი ურთიერთობები და იმ ძალას პოულობთ საკუთარ თავში, რომ თავად ვიყოთ საკუთარი თავის ბედნიერება და ეს ბედნიერება პირიქით გავავრცელოთ და პირიქით ამ ურთიერთობაში ჩვენ თვითონ შევიტანოთ და არ ვიყოთ დამოკიდებულები, რომ სხვებისგან მოვითხოვოთ, ასე ვთქვათ, რომ სხვებმა გააკეთონ ეს ყველაფერი. და როდესაც აი მე თვითონ საკუთარ თავზე ვმუშაობ ძალიან დიდი ხანია და ამ პროცესში, ასე ვთქვათ, ძალიან როცა ვმუშაობ ჩვენ თავზე ძალიან ვარჯიშდებით და უკვე ჩვენი ცნობიერების დონე ძალიან მაღლდება და მე თვითონაც ჩემს ურთიერთობაში მუდმივად ვაკვირდები, რომ სად გაუცნობიერებლად, სად ვაძლევ ჩემს შეყვარებულს პასუხისმგებლობას ჩემს ბედნიერებაზე და როდესაც ამას პოულობ ხოლმე, ძალიან მეცინება და ხვდები, რომ ეს ყველაფერი სინამდვილეში მე თვითონ მინდა, რომ საკუთარ თავს მე თვითონ გავუკეთო და როდესაც ამას ვერ ვახერხებ, მე ვითხო ხოლმე მისგან და როდესაც სამუშაოს ვასრულებ, მე ხვდები, რომ
ასე ვთქვათ, ხვდები მე თვითონ როგორ შემიძლია საკუთარ თავს მივცე ის რაც მჭირდება და ვაანალიზებ რომ ყოველთვის წყარო მე თვითონ ვარ და ასე ვთქვათ ჩვენში არის ეს ყველაფერი. ამიტომ აი ეს ხედვა რომ ყველა ადამიანთან ურთიერთობა პირველ რიგში საკუთარ თავთან ურთიერთობით იწყება, ეს არის ძალიან ძლიერი და ამან პირადად ჩემი ცხოვრება ძალიან შეცვალა და ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვალა, ვინც საკუთარ თავზე მუშაობს და ვინც ასე ვთქვათ ბაირონქეითის სამუშაოს იყენებს თავის ცხოვრებაში ან სხვა ინსტრუმენტებს, თერაპიას, უბრალოდ ფსიქოლოგიურ სხვადასხვა ინსტრუმენტებს. პრინციპი ერთი არის, რომ საკუთარი პასუხისმგებლობა, ჩვენი პასუხისმგებლობა არის ჩვენი ბედნიერებაც და როდესაც ვაცნობიერებთ, რომ ჩვენ თავთან ურთიერთობით იწყება სხვა ადამიანებთან ურთიერთობა, პასუხისმგებლობას ჩვენ თავად ვიღებთ საკუთარ თავზე და ეს აუცილებლად აისახება სხვა ადამიანებთან ურთიერთობაზეც. ნახულობ რომ კომენტარებს წერთ და იმდენად ჩართული ვარ რომ ვერ წავიკითხე თქვენი კომენტარები, ამიტომ ახლა გავეცნობი. ალბათ კი ეს გარკვეულ კავშირში არის დაბალ თვით შეფასებასთან, რა თქმა უნდა, ჩვენ რამდენიმე დღის წინ საუბრობდი თვით შეფასებაზეც, რასაც ძალიან ბევრი ფაქტორი განაპირობებს და დაბალი თვით შეფასების მომენტიც ჩნდება იქ, რომ ჩვენ გონია რომ საკუთარ თავს ვერ მივანიჭებთ ბედნიერებას, ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ ბედნიერები უბრალოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვართ და აი ეს მომენტები, რომ ჩვენ გვჭირდება ვიღაც, რომ გაგვაბედნიეროს, ჩვენ გვჭირდება ვიღაც, რომ მას ვუყვარდეთ, რომ მას მოვწონდეთ, მან გვაღიაროს გვერდში, დაგვიდგეს, მხარი დაგვიჭიროს, რა თქმა უნდა, ეს ყველა ადამიანს გვჭირდება, ეს ადამიანური ფაქტორია, მაგრამ აქ არ უნდა დაგვაიწყოს, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიყოთ ის პირველი ადამიანები, ვინც ამ ყველაფერს საკუთარ თავს მისცემს და შემდეგ სხვა ადამიანები მოყვებიან, იმიტომ რომ ამას ჩვენ საკუთარ თავთან ვაკეთებთ და ბუნებრივად ყველა ადამიანი ჩვენი გაგრძელება ხდება, რადგანაც ჩვენი სამყარო, რაც ჩვენს ირგვლივ არის ჩვენი სარკე. თუ ურთიერთობის ხარე გაანალიზებს იმას, რომ ორივე სოქშინი განიცალა იყო ბედნიერები, ნახულობის მიზანს ხომ არ გამოიწვევს ეს უთანხმოებას. ბოლომდე ვერ ვკითხულობ მარიამ ამ კომენტარს, რატომღაც ბოლომდე არ მაჩვენებს, მაგრამ გეტყვით, რომ როდესაც ორივე მხარე აანალიზებს ამას, ურთიერთობები ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი ხდება. აი, ჩემ მაგალითს გეტყვით, მაგალითად, საბედნიეროდ ჩემი შეყვარებული თვითნოს ბაირონქეითის სამუშაოს და თავის ცხოვრებაშიც იყენებს და ჩვენ ერთმანეთს ძალიან გვიჭერთ მხარს, რომ ორივე ვიყოთ წარმატებულები ჩვენ სფეროებში და ზოგჯერ ხდება ხოლმე, რა თქმა უნდა, ჩვენი შესაძლებლობის მაქსიმუმს იმ მომენტში არ ვაკეთებთ და ეს რაღაცას მეუბნება ხოლმე არჭამი ქვია ჩემს შეყვარებულს, რომ როდესაც ვფიქრობ, რომ დავუშვათ, შენ უფრო მეც უნდა აკეთებ და შენ საქმეში იმ მომენტში ვჩერდები და ვაბრუნებ საკუთარ თავზე, რომ მე უნდა ვაკეთებდე უფრო მეც ჩემ საქმეში და უბრალოდ ვაგრძელებ და გადავდივარ ამ პროცესში და ვაკეთებ იმას, რაც მე უნდა გავაკეთო ამ მომენტში. და ეს ძალიან სწორი არის, ჩვენ ერთმანეთის სარკეები ვართ ყველანი და თუ რაღაც არ მოგწონს სხვა ადამიანში, ან რაღაცას არ ვიღებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ საკუთარ თავში არ მოგწონს ეს ყველაფერი და საკუთარ თავთან გვაქვს ეს პრეტენზია. ამიტომ თუ ესეთი, ამ კუთხით მიუდგებით ხოლმე და ამას გავაცნობიერებთ, ეს ძალიან მაგრად ისახება ურთიერთობებზე. ჩვენ აღარ ხვდებით მომთხოვნი და პრეტენზიულები, რომ რატო არ აკეთებს სხვა ადამიანი იმას, რასაც არ აკეთებს. ამ დროს ხვდებით, რომ სინამდვილეს ჩვენ გვინდა ამის გაკეთება და ჩვენ რო არ ვაკეთებთ, საკუთარ თავზე ვბრაზდებით და ვეძებთ ადამიანებს, რომ შემდეგ ისინი გავაკრიტიკოთ, მაგრამ თუ ადამიანებს უყურებთ როგორც სარკეებს და ამ შებრუნებას, ასე ვთქვათ, ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ პრაქტიკაში მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ვნერგავთ, ხვდებით, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, მესიჯი, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ თავად ჩვენ ცხოვრებაში და ჩვენ თვითონ ისი გაკეთება გვჭირდება ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ ეს ყველაფერი პირიქით ძალიან აძლიერებს ურთიერთობას და ძალიან წინ მივდივართ ამ დროს. აი მაგალითად ერთი ძალიან შთამაგონებელი მაგალითი მახსენდება. ამ მომენტისთვის მე ვსწავლობ ბაირონქეითის ინსტიტუტში დისტანციურად, სადაც ყოველ ჯერზე სამუშაოს ვასრულებ ხოლმე ყველა ქვეყნის წარმომადგენელთან, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ინსტიტუტი არის ეს და ყველანაირი კონტინენტიდან, ყველა ქვეყნიდან არიან ადამიანები გაწევრიანებულები და მეძლევა საშუალება რომ ვიმუშაო მათთანაც და დავაკვირდე ისინი როგორ ფიქრობენ, მათ ცხოვრებაში რა გამოწვევები არიან, რა პრობლემები არის და ერთხელ მუშაობდი ჩემს კოლეგასთან, რომელიც არის ისრაელიდან და მას ჰქონდა ესეთი სიტუაცია, ერთი თვის განმავლობაში უნდა გვემუშავა ერთმანეთთან, მე მასთან უნდა მემუშავა, მას შემთან უნდა ემუშავა და მას ჰქონდა ძალიან დაძაბული ურთიერთობა თავის პარტნიორთან, აი თითქმის ასე თქვა დაშორების ზღვარზე იყვნენ და ჩვენ გავაკეთეთ სამუშაო ამ ადამიანზე, საკმაოდ ღრმად ვიმუშავეთ და შემდეგ კვირას, ანუ კვირაში ერთხელ ხვდებოდით. შემდეგ კვირას დავხდა ძალიან ბედნიერი ჩემი კოლეგა,
რომ შემდეგ თვეში ვთხოვდები, ანუ ეს რაღაცას მეუბნება და მეც ძალიან გამწყნებული სახით ვუსმენდა. მან თქვა, როდესაც ჩვენ ვიმუშავეთ, მან აღმოაჩინა, რომ მისი პარტნიორი არაფერ შუაში არ იყო, ეს ყველაფერი იყო თვითონ როგორც ექცეოდა საკუთარ თავს, რა პრეტენზიებიც ჰქონდა მას საკუთარ თავთან, რომ თვითონ არ იყო ყურადღებიანი საკუთარი თავის მიმართ, თვითონ არ აფასებდა სათანადოდ საკუთარ თავს და ეს ყველაფერი ჰქონდა გადაბრალებული თავის პარტნიორზე და როდესაც ამისგან გათავისუფლდა, ასე ვთქვათ, ის ასე ვთქვათ, რომ წარმოვიდგინოთ თქო სათვალიდან ვიყურებით და ის სათვალე, რომელიც არის დამტვერილი ამ ფიქრებით, აი ეს რომ გავწმინდოთ, ჩვენ ხო უფრო ნაცვლად ვხედავთ, ხო უფრო სუფთად ვხედავთ და ზუსტად ესე დავინახე ჩემ პარტნიორის სრულიად სხვა თვალით და აღმოვაჩინა, რომ ის ჩემი მასწავლებელი იყო და ეს ყველაფერი მან თქვა, რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მათ ურთიერთობაზე აისახა და ის გათავისუფლდა იმ პრეტენზიებისგანაც და ის გადაწყვეტილება, ის ნაბიჯი გადადგა, რაც დიდი ხნის განმავლობაში უნდოდა რომ გადაედგა, მაგრამ ზუსტად საკუთარი ფიქრები რაც ხელს უშლიდა საკუთარ თავთან ურთიერთობაში ეს იწვევდა ზუსტად იმას რომ დაშორების ზღვარზე იყვნენ ისინი მაგრამ დღეს ეს ქალბატონი გათხოვდა და ძალიან ბედნიერი არის და ბედნიერი არის იმიტომ რომ თავად აიღო პასუხისმგებლობა საკუთარ თავთან ურთიერთობაზე აი თუნდაც თქვენც რო დააკვირდეთ თქვენს ცხოვრებაში და გაიხსენოთ ის სიტუაციები, როდესაც გული გადკინეს ან გაწყენინეს ან იმედი გაგიცრუეს, ამ მომენტში თუ კარგად ჩაუღმავდებით საკუთარ თავს და იქნებით გულწრფელები საკუთარ თავთან, აუცილებლად იპოვით საკუთარ თავთან რაღაც პრობლემას, სად არ გაკეთეთ ის, რასაც ითხოვდით სხვა ადამიანისგან. მე ყოველთვის პოულობ, როდესაც ვიღებ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას და ვიხსნები, რომ იმის მიმართ დავინახო სიმართლე და მე თვითონ თავად გავათავისუფლო საკუთარი თავი იმისგან რაც არაეფექტურია და არ მეხმარება ცხოვრებაში ყოველთვის პოულობ მე თვითონ როგორ გავუკეთე იგივე საკუთარ თავს და ძალიან სასაცილო არის ხოლმე ამის გაცნობიერება რომ სხვა ადამიანები არაფერ შუაში არიან საერთოდ გიჟდები სამუშაოზე წინ უდესი ძალა არაჩვეულებრივ საქმეს აკეთებ დიდი მადლობა ნინა გაიხარე ხანდახან ურთიერთობის დროსაც თვითმაგზავნე მე და ხოლმე რეალურად ასეც ვფიქრობ მოსაუბრეზე. ხო, რა თქმა უნდა, ხდება ხოლმე ასეც, მაგრამ სამუშაოს როდესაც ვასრულებ, შემდეგ უბრალოდ მადლიერების განცდა გვიჩნდება ამ ადამიანების მიმართ. ჩემი გამოცდილება ესეთი არის. შემიძლია სამუშაოს შესრულებამდე ვიყო ძალიან გაბრაზებული, მედგაცრუებული, გულნატკენი და სამუშაოს შესრულების შემდეგ ვარ ძალიან მშვიდი, ძალიან ჰარმონიული და სუმინდება ხოლმე რომ იმ ადამიანს დავვრეკო, ან მივწორე და უთხრა რომ ძალიან დიდი მადლობა რომ ძალიან დამეხმარე. მხოლოდ ასეთი განცდა მიჩნდება ხოლმე და მახსოვს ერთხელ ვიმუშავე ჩემს კლიენტთან, რომელსაც მეგობართან ჰქონდა პრობლემა და წყენა და როდესაც სამუშაოდ ამ თემაზე ვიმუშავეთ, ის ესეთ რაღაცას ამბობდა, ესეთ რაღაცა თქვა რომ რამდენიმე დღის შემდეგ, როდესაც ეს გაცნობიერებები კიდევ უფრო მეტად ასე ვთქვათ დაილექა მასში და უფრო მეტად გააცნობიერა ეს ყველაფერი, რომ მინდა გავიხსენო ის წყენა და ვერ ვიხსენებ, ვეღარ მწყინს, მინდა მწყინდეს, მაგრამ ვეღარ მწყინს. აი ესეთი ჯადოსნური ძალა აქვს, როდესაც საკუთარ თავზე ვიღებთ ჩვენ თვითონ პასუხისმგებლობას. და რა თქმა უნდა, ამის გაცნობიერებით ჩვენ შანსი გვეძლევა, რომ ჯანსაღი ურთიერთობები ავაწყოთ, შევქმნათ და ეს ყოველთვის შესაძლებელია. უბრალოდ აუცილებელია, რომ ჩვენ თავად ვიყოთ გულწრფელები საკუთარ თავთან და როდესაც ხვებით ვართ უკმაყოფილოები, თავად დავინახოთ, სად ვაკეთებთ იგივე საკუთარი თავის მიმართ, ან სად ვაკისრებთ სხვა ადამიანებს ჩვენს ბედნიერებაზე პასუხისმგებლობას. სად გადავდივართ ჩვენი ფიქრებით სხვა ადამიანების ცხოვრებაში, რომ ისინი როგორები უნდა იყვნენ ჩვენთან მიმართებით, რას უნდა აკეთებდნენ, როგორ უნდა გვექცეოდნენ და ასე შემდეგ. და როდესაც საკუთარ საქმეში ვართ, ამ დროს იმდენად კარგად და იმდენად ჰარმონიაში ვართ, რომ სხვა რაც არ უნდა გააკეთონ, ძალიან კარგად გრძნობ თავს, იმიტომ რომ ხვდებით, რომ ამ ყველაფერს გავლენა არ აქვს ჩვენზე და ჩვენ უკვე, ასე ვთქვათ, თვითკმარობა, რასაც ვქვია, ზუსტად აი ამ განცდაში ვართ, რომ ჩვენი ცენტრირებული ვართ, ასე ვთქვათ, ცენტრი ხვდებით საკუთარი თავის და საკუთარი ცხოვრების, კარგი გაგებით, რა თქმა უნდა და ვიღებთ პასუხისმგებლობას იმის მიმართ, რაც ხდება. ვნახოთ კიდევ რა კომენტარებია. ჩემთვის გავუკეთე, რაც ჭირდება და მინდა ჩემთვის გავუკეთე, რაც ჭირდება და მინდა ის თუ არ აკეთებს, უნდა გავაცნობიეროთ, რომ რაც ჩვენ გვჭირდება, ჩვენ თავად შეგვიძლია საკუთარ თავს გავუკეთოთ და სხვა ადამიანები არ არიან ვალდებულები, რომ
ჩვენთვის ეს გააკეთო. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ურთიერთობაში ჩვენ სხვებისთვის არ უნდა გავაკეთოთ რაღაც, რა თქმა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ეს არ უნდა გახდეს ვალდებულება, რომ დაუშვათ მან მე გამაბედნიეროს. ესეთი მითი არსებობს და მეც არ ვიცი, ძალიან დიდი ხანი მჯეროდა ამ ყველაფრის, რომ მე სხვამ უნდა გამაბედნიეროს და ჩემ ბედნიერების წყარო არის გარეთ, სხვა ადამიანში, ურთიერთობაში და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ჩვენ თავად არ ვუკეთებთ ამას საკუთარ თავს და თავად არ ვართ ბედნიერების წყარო ჩვენი თავისთვის, აუცილებლად რაღაც დროს ურთიერთობაში ჩვენ ვიქნებით იმედგაცრუებულები და ასე თქვათ, არც არის თქვათ სწორი, იმიტომ რომ ამ დროს სხვებს ვალდებულებთ და სხვას ასე თქვათ ვკიდებთ იმ პასუხისგებლობას, რაც არის ჩვენი ემოციები, რაც ჩვენ საქმეს, ჩვენ პასუხისგებლობაში რაც არის. და ძალიან დიდი ბედნიერება და სიხარული არის, როდესაც ამის ძალა საკუთარ თავში პოულობს. თითქოს აი საკუთარ თავთან, საკუთარ სახლში რო ბრუნდები, ესეთი განცდა არის და ამ დროს ხვდებით, რომ ჩვენ უბრალოდ გაცემა გვინდა, გაზიარება გვინდა და არა მოთხოვნა. და ეს მოთხოვნა თითქოს უფრო ხელოვნური ხდება, რომელიც არასდროს არ არის საკმარის, ყოველთვის გვინდა მეტი, დაუშვათ ყოველდღე გვინდა, უფრო მეტად ხშირად გვინდა, იმიტომ რომ როდესაც ამის წყარო არის გარეთ, მუდმივად ვჭირდება, რომ გარედან შევისოთ, მაგრამ თუ ამას პოულობთ საკუთარ თავში და ეს შესაძლებელი არის საკუთარ თავზე მუშაობით, სამუშაოს შესრულებით, პროფესიონალთან, ფსიქოლოგთან მუშაობით, ჩვენ ამის წყაროები ვხვდებით და ეს არასდროს აღარ გტოვებს ჩვენ. გამარჯობა თეა. როგორ დიდი მადლობა. სუსტებს განსაცდელი ელით, რას გულისხმობთ ამას სუსტებში მითხარით? ჩვენ ყველანი ვართ ძალიან ძლიერები, უბრალოდ ჩვენ თვითონ ვერ ვაცნობიერებთ ხოლმე საკუთარ ძალას, მე ამას ვეძახი შინაგან ძალას, რომ საკუთარ თავზე მუშაობით შევცვალოთ ყველაფერი ჩვენს ირგვლივ და თავად ავიღოთ ამაზე პასუხისგებლობა და თუ ამას საკუთარ თვალს თუ ვახელთ ასე ვთქვათ და ვამჩნევთ, რომ ჩვენში არის ეს ძალა, ის იარლიყი ასე ვთქვათ, ან ის იდენტიფიკაცია საკუთარ თავზე ის იდენტობა, რომ სიტყვაზე მე ვარ სუსტი, რომელიც საკუთარ თავს თავად მივაკარით, იმისგან თავისუფლდებით გვერდზე მიდის და თავისი ცხოვრებით აგრძელებს ცხოვრებას. და ჩვენ საკუთარ თავს ამ დროს ვცნობთ და ვუბრუნდებით, რომ ჩვენ სინამდვილეში ძალიან ძლიერები ვართ და ჩვენში არის ამ ყველაფრის ძალა. ამიტომ თუ ჩვენი თავი ამ მომენტისთვის გვეჩვენება, რომ ვართ სუსტები, ანუ თუ სუსტად გვეჩვენება, კარგია გავაცნობიეროთ, რომ ეს მხოლოდ წარმოდგენა არის საკუთარ თავზე და არა რეალობა. და თუ ჩვენ სურვილი გვაქვს და ნამდვილად გვინდა, რომ პასუხისგებლობა ავიღოთ საკუთარ თავზე და ამისთვის ვართ მზა და ღია, აუცილებლად ვიპოვეთ საკუთარ თავში ძალას, იმიტომ რომ ეს ჩვენში არის და არ გვჭირდება, რომ სადღაც მოვძებნოთ ან სხვა ადამიანში, ან გარეთ. კი ხატი ამ წიგნში არის სავარჯიშოების ან მთავარი მეთოდი და მთელი წიგნი არის თითქმის სულ შემთხვევები, кейსები, ასე ვთქვათ, სადაც кейთი მუშაობს სხვადასხვა ადამიანებთან და თითოეულ ადამიანთან, თითოეული შემთხვევა აუცილებლად ხდება ჩვენს ცხოვრებაში. ჩვენ ყოველ ისტორიაში, ყოველ სიტუაციაში, ყოველ ადამიანთან მუშაობაში შეგვიძლია საკუთარი თავი ვიპოვოთ და ჩვენი სამუშაო შევასრულოთ ამ წიგნის წაკითხვის დროს და აქ სამუშაო არის შესრულებული სხვადასხვა სფეროდან, ეს შეიძლება იყოს ბიზნესი, ფულთან ურთიერთობა, წარმატება, მშობლების და შვილების ურთიერთობა, პარტნიორების ურთიერთობა, დების ძმების ურთიერთობა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან საინტერესო წიგნი არის, ძალიან ტრანსფორმაციული და არ ვიცი, ერთი სული მაქვს, როდის მოხდება ეს წიგნი თითოეული ადამიანის ცხოვრებაში, საქართველოში, რადგანაც ასე ვთქვათ, არ ვიცი, რა სიტყვებით გადმოვცე, როგორ თქვა, რამდენად ტრანსფორმაციული და ძლიერი არის და რამდენად გვეხმარება, რომ საკუთარი ძალა ვიპოვოთ საკუთარ თავში. თქვენი სწორები ზუსტად გაიხარეთ ნათია. გაიხარეთ, დაუშვათ საერთო საქმე პასუხისმგებლობა თანაბრად უნდა ავიღოთ და პარტნიორი თავს იკავებს გამოიჩინოს ინიციატივა, მაშინ როგორ უნდა მოვიქცეთ. ანუ თუ ჩვენ ამ მომენტში გვაგანცდა, რომ ის უფრო მეტ ინიციატივას უნდა იღებდეს, ამ შემთხვევაში ესეც არის შეტყობინება, ასე ვთქვათ, სამყაროსგან, ცხოვრებისგან, რომ ჩვენ უნდა ვიღებდეთ უფრო მეტ ინიციატივას საკუთარი თავისგან. და როდესაც აი ამ დროს ყოველ ჯერზე უფრო მეტ ინიციატივას ვიღებთ, პირველ რიგში საკუთარ თავთან ურთიერთობაში, რომ რას ვაკლებთ საკუთარ თავს
გულისხმობს და რა მინდა სინამდვილეში ეს რო გავიგოთ და სად ვხდი ასე ვთქვათ სხვა ადამიანს პასუხისმგებელს ამაზე და ყოველ ჯერზე ამის შებრუნებით ჩვენ საკუთარ თავს ვუბრუნდებით კიდევ უფრო მეტად ახლოს ასე ვთქვათ და ბოლოს შეიძლება სხვა ადამიანის ინიციატივა ან ინიციატივის არ გამოჩენა სრულიად ასე ვთქვათ სულ ერთი იყოს ჩვენთვის იმიტომ რომ მივხვდეთ რომ სინამდვილეში ეს არც გვჭირდებოდა სინამდვილეში გვჭირდებოდა მხოლოდ საკუთარი ინიციატივა საკუთარი ბედნიერებისთვის და ამას ვაკეთებ პირველ რიგში საკუთარი სიმშვიდისთვის და საკუთარი ბედნიერებისთვის კითხეთ, მე რო თარგმნა ეს ის წიგნი არის. კიდევ სხვათა შორის ძალიან საინტერესო მაგალითი მახსენდება. ერთ-ერთმა მონაწილემ მსმენელმა დასვა ეს კითხვა, ცოტა ზემოთ არის კომენტარებში, აღარ მახსოვს ზუსტად ვინ, რომ დაუშვათ ეს როგორ აისახება ურთიერთობაზე, თუ ორივე პარტნიორი აკეთებს ამას. ბაირონ კეიტის ერთ-ერთ ტრენინგზე ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო, როდესაც კეითმა გამოიყვანა შეყვარებულები, ან პარტნიორები, წყვილები და ერთმანეთზე შეავსებინა სამუშაო ფურცელი, ანუ ორივეს ჰქონდა ერთმანეთის მიმართ პრეტენზია, სიტუაცია იყო ის, რომ ან მამაკაც უნდოდა რომ თავის შეყვარებული მასთან გადმოსულიყო საცხოვრებლად და გოგონას არ მოსწონდა მისი სახლი, რადგანაც ის თავის მეზობელთან ერთად ცხოვრობდა, ანუ ოთახის მეზობელთან ასე ვთქვათ და ჰქონდა ესეთი პირობა, რომ სანამ მას არ ექნებოდა თავის სახლი, მასთან ერთად არ იცხოვრობდა. ანუ ორივეს ჰქონდა პრეტენზია ერთმანეთის მიმართ. და როდესაც კეითმა მათ ერთმანეთზე შეავსებინა სამუშაო, ერთმანეთთან წააკითხა ეს ყველაფერი და პირობა იყო ესეთი, რომ როდესაც დაუშვათ ერთი პარტნიორი მეორეს უკითხავდა, მსმენელი ან ვისაც ეს ეხებოდა, უბრალოდ უნდა მოესმინა და ყოველ შეფასებაზე მადლობა უნდა გადაეხადა. და მეთანხმებით რომ ძალიან რთულია სიტყვაზე, როდესაც პარტნიორი გეუბნება, რომ შენ ხარ ეგოისტი, ან მე მინდა რომ შენ უფრო მეტად მიგებდე და ამ დროს რომ უსმენთ და მადლობა და არაფერს არ ვამბობთ. ეს დიდი გამოწვევა იყო მათთვის და შემდეგ კეითმა ისინი ერთმანეთს უსმევდნენ კითხვებს, რომ რამდენად მართალი იყო, რაც არც ერთმანეთზე სჯეროდათ მათ და შემდეგ ამ ყველაფერს საკუთარ თავზე აბრუნებდნენ. მაგალითად, გოგოს სჯეროდა, რომ მის შეყვარებული იყო ეგოისტი, მაგრამ საკუთარ თავზე რომ შეაბრუნა, რომ მე ვარ ეგოისტი, მან მოძებნა იმ სიტუაციაში, რატომ იყო ის ეგოისტი, რომ სიტყვაზე მის სიტუაციაში არ შედიოდა, არ აფასებდა მის სიყვარულს და ასე შემდეგ და მარტო საკუთარ თავზე, საკუთარ კეთილდღეობაზე ფიქრობდა იმ მომენტში. და ეს იყო ძალიან საინტერესო პროცესი და თვითონ მასზე დაკვირვება იყო კიდევ უფრო მეტად საოცარი, რომ ამ პროცესში ეს ორი ადამიანი კიდევ მეტად როგორ გარდაიქმნა და კიდევ როგორ დაუახლოვდნენ ერთმანეთს. აღმოაჩინეს, რომ ეს მათ შორის ეს წყენა და გაბრაზება და პრეტენზიები იყო უფრო მეტად გაუგებრობა იმ კუთხით, რომ ერთმანეთს სდებდნენ ბრალს იმაში, რასაც თვითონ აკეთებდნენ საკუთარი თავის მიმართ და ერთმანეთის მიმართ და ეს ყველაფერი, რომ ასე ვთქვათ, დაინახეს ცხადად, როდესაც კეითმა კითხა, რომ როცა მორჩნენ სამუშაოს შესრულებას, როგორ გრძნობდნენ თავს, რა გააცნობიერეს, ორივე მაღიარა, რომ ესეთი სიახლოვე ერთმანეთის მიმართ არასდროს არ ქონიათ, როგორც ამ სამუშაოს შესრულების დროს იყო, იმიტომ რომ ისინი იყვნენ იმ მომენტში გულწრფელები, ორივე მაიღო თავის თავზე პასუხისმგებლობა და მათი ურთიერთობა შეიცვალა და იპოვეს ის სიმშვიდე ურთიერთობაში, რაც მათ სჭირდებოდა და ის შეთანხმება. ამიტომ ბაირონ კეითის სამუშაო კონფლიქტების დროსაც არის ძალიან საინტერესო და ძალიან ძლიერი. შეიძლება ამას უსმენდეს ამ მომენტში წყვილები და მე შემიძლია თქვენთანაც ვიმუშაო მსგავსი მიდგომით, დავუშვათ თქვენ რომ ერთმანეთზე შეავსოთ სამუშაო ფურცლები და ეს იქნება თქვენს ურთიერთობაში ნამდვილი გარდატეხა და ახალი ეტაპი, რადგანაც ამ დროს ცნობიერების დონე ძალიან მაღლდება და ვაცნობიერებთ, რომ ჩვენი პარტნიორი არაფერ შუაში არ არის და ეს იყო უბრალოდ ჩვენი ნაკლები გაცნობიერება, რას ვუკეთებდით საკუთარ თავს და ჩვენს პარტნიორს ამ ურთიერთობაში. სრულიად ადამიანი ჩემს ცხოვრებაში აღიქვა და კატეგორიულად შეუვალია თავის გაგებას შესწორად. ამ შემთხვევაში თუ მე ვფიქრობ, შეიძლება ამ დროს თუ ის თავის გაგებას მიიჩნევს სწორად, შეიძლება მე გამიჩნდეს ისეთი აზრი, რომ ის ესე არ უნდა ფიქრობდეს, რომ ის მეც დაუშვათ ჩემ ხუმრობებს სწორად უნდა აღიქვამდეს, ან ჩემნაირად უნდა ფიქრობდეს და ასე შემდეგ, ან მარტო თავის თვითონ როგორც ხედავს, ესე არ ამითი არ უნდა ხელმძღვანელობდეს. შეგვიძლია საკუთარ თავს ვკითხოთ, რომ ვინ
ვიქნებოდით ამ ფიქრების გარეშე მასთან ურთიერთობაში. და ამ შემთხვევაში აღმოვაჩენთ, რომ თუ ეს ფიქრები არ გვექნება იგივე სიტუაციაში, ჩვენ შეგვიძლია ის ადამიანი თავისი ქცევებით, თავისი დამოკიდებულებებით ძალიან მარტივად მივიღოთ. რადგანაც ჩვენ ყველა გვაქვს ჩვენი ფიქრები, ჩვენი აზრები, ისიც გვჯერა და ზოგჯერ ურთიერთობაში თავს ვიცავთ, გვეშინია რაღაცის დაკარგვის და ამ პოზიციიდან მოქმედებთ ხოლმე. ამიტომ ზოგჯერ გვინდა რომ ჩვენ ვიყოთ მართლები და ასე შემდეგ. ამიტომ შეგვიძლია რომ ერთმანეთი მივიღოთ ჩვენი ასე ვთქვათ დამოკიდებულებებით და ამ შემთხვევაში თუ გაგვიქრება ფიქრი რომ ის ესე არ უნდა ფიქრობდეს, შეგვიძლია ეს ადამიანი მივიღოთ ისეთად როგორიც არის თავისი ფიქრებით და ჩვენ თავს ვკითხოთ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რაც ჩვენი კონტროლის ზონაში არის. იმის მისაღებად რისი მიღებაც ჩვენ გვინდა. და როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ გამგებლობას და ასეთ თანაგრძნობას ვიჩენთ მათ მიმართ, ისინი აუცილებლად იცვლებიან ჩვენთან ურთიერთობაში და ასე ვთქვათ თავიანთ შეხედულებებსაც შემდეგ უღრმავდებიან. ამიტომ თუ ჩვენ ვდგავთ პირველ ნაბიჯს და ვიღებთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას იმ კუთხით, რაც ჩვენი კონტროლის ზონაში, რაც ჩვენი საქმე არის, ამ შემთხვევაში აუცილებლად ეს დადებითად აისახება ამ ურთიერთობაზე. კიდევ რისი თქმა მინდოდა გადავხედო ჩემს გეგმას, რომ მნიშვნელოვანი საკითხები არ გამომრჩეს. ხომ, ასევე ჯანსაღი ურთიერთობების ასაწყობად ძალიან მნიშვნელოვანია. ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ან სიტყვაზე თუ ახლა გვაქვს ურთიერთობა, ან თუ გვინდა რომ ჩვენ ცხოვრებაში არსებობდეს ურთიერთობა, გავთავისუფლდეთ ძველი წყენებისგან, ძველი გულის ტკენისგან, ძველი იმედგაცრუებებისგან და ზოგადად ძველი ურთიერთობების სრულიად გავუშვათ. იმ დონეზე რომ ის ადამიანები როცა გაგვახსენდება, მხოლოდ გქონდეს სიყვარული, ბედნიერება, ჰარმონიის შეგრძნება. რაც არ უნდა ცუდად მოგვექცნენ ეს ადამიანები. ანუ რა კუთხით რომ ჩვენ თითოეული ურთიერთობისგან ვისწავლოთ გაკვეთილი და დავინახოთ, გავაანალიზოთ თითოეული ურთიერთობა, რომ ჩვენ რატო შევქმნით ესეთი ურთიერთობა ჩვენ ცხოვრებაში და ის პარტნიორი ჩვენი სარკე რომ არის, რისი დანახვება უნდა და ჩვენში და რას გვასწავლიდა ეს ადამიანი. მე პირადად ჩემი ყველა, ასე ვთქვათ, ურთიერთობა, რაც მქონია ცხოვრებაში, ადრეული, ასე ვთქვათ, ბაღის ასაკიდან დაწყებული, ვინც მომწონებია, მყარებია და ასე შემდეგ, თითოეულ ურთიერთობაზე ვიმუშავე და სრულიად გავუშვი ყველაფრისგან გავთავისუფლდი იმ დონეზე, რომ მხოლოდ ვგრძნობ შიგნით ჰარმონიას და მეც არაფერს. და ეს ძალიან გვეხმარება იმისთვის, რომ შიგნიდან ვიყოთ ასე ვთქვათ, აი ამ უარყოფითისგან, ნეგატიურისგან სუფთა, თავისუფალი და ჩვენ ცხოვრებაში შევქმნათ ის ურთიერთობა, რომელსაც ვიმსახურებთ და რომელიც ჩვენ გვინდა რომ გქონდეს ცხოვრებაში, რადგან თუ ძველი ურთიერთობები არ გვაქვს გაშვებული, ძველი გულის ტკენები, იმედგაცრუებები, წყენები, აუცილებლად ამას მოვიზიდავთ მომავალშიც სხვა ადამიანის სახით. რადგანაც რეალურად ადამიანებში არ არის პრობლემა, ჩვენს ასე ვთქვათ, პარტნიორებში არ არის პრობლემა არის იმ ფიქრებში, იმ შეხედულებებში, რისიც გვჯერა მათზე და საბოლოო ჯამში აღმოჩნდება ხოლმე, რომ ეს არის დამოკიდებულება საკუთარი თავის მიმართ. დაუშვათ, რას ვიმსახურებთ, რას არ ვიმსახურებთ, რამდენად კარგები ვართ, რამდენად მნიშვნელოვნები ვართ და ასე შემდეგ. და ესეთ დროს აუცილებლად ეს ადამიანები, როგორც სარკეები, ამ ყველაფერს აირეკლავენ, რისიც ჩვენ შიგნიდან გვჯერა და ამ ყველაფერს ახორციელებენ. ამიტომ, როდესაც ამ ურთიერთობებს ვაანალიზებთ და მისგან თავისუფლდებით, ძალიან დიდ გაკვეთილებს ვიღებთ აქედან, ძალიან ვიზრდებით და ამ ყველაფერს შემდეგ უკვე ეს ყველაფერი ჩვენ ცხოვრებაში აღარ მეორდება და ჩვენი ურთიერთობები, ასე ვთქვათ, ყოველთვის უმჯობესდება და სხვა ეტაპზე გადავდივართ და სხვა ეტაპზე გადადის ჩვენი პირადი ცხოვრება და ეს შესაძლებელია. პირველ რიგში მთავარი არის რომ გავთავისუფლდეთ იმ ნეგატიური გამოცდილებებისგან, რამაც ტკივილი მოგვაყენა და ამისგან ვიყოთ თავისუფლები. და ეს შესაძლებელი არის, ვინც გრძნობთ, რომ გსურთ ახალი ურთიერთობა ცხოვრებაში გქონდეთ, ან ვინც არის თქვენი პარტნიორი, ან მეუღლე, ან შეყვარებული, მასთან თუ გსურთ ურთიერთობის დაალაგება, მე შემიძლია დაგეხმაროთ იმ ძველი
ურთიერთობებისგან, წყენებისგან, ბრაზისგან, გულისკენისგან გათავისუფლებაში, რომ თქვენი გული იყოს თავისუფალი და უფრო მეტად გახსნილი და თქვენი მოქმედებებიც უფრო მეტად იყოს დატვირთული, უფრო სიყვარულით, ვიდრე შიშით, რომ უფრო მეტად რომ გავიხსნა, მე გული არ მეტკინოს, ან აბიჯი რომ გადავდგა, მე უარყოფილი არ ვიყო და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მხოლოდ ძველი გამოცდილებებიდან მოდის, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამისგან გავთავისუფლდეთ. საკუთარი ინიციატივა გაიხარეთ, მე მინდა თეა მომწერეთ პირადში და შემიძლია თქვენთან ვიმუშაო პირადად და ძალიან ეს არის ძალიან ღრმა მუშაობა, ძალიან საინტერესო და არ ვიცი, ძალიან დიდი სიამოვნება არის ამ ყველაფერსგან გათავისუფლება. ძალიან დიდ შინაგან ძალას ვგრძნობთ ამ დროს, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი ადამიანი, ვინც არის დამოკიდებული ჩვენი ბედნიერება. და თუ ამას მოვყვები და ჩვენ საქმეში ვართ, ჩვენ პასუხისმგებლობის ზონაში ვართ, ამ დროს სხვა ადამიანები უბრალოდ მოყვებიან და აგრძელებენ ისე მოქცევას, როგორც ჩვენ ვაქცევით საკუთარ თავს და ეს ძალიან დიდი ბედნიერება არის და ძალიან დიდი ძალა არის. კიდევ რაზე მინდა საუბარი? ხო, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომელიც ძალიან ხშირი არის ხოლმე ურთიერთობებში და ეს ამ შემთხვევაში ამას აუცილებლად მოაქვს გულის ტკენა, იმედგაცრუება და რა არის ეს? როდესაც ურთიერთობას ვიწყებთ და ერთ-ერთმა მსმენელმა ახსენა დაბალი თვით შეფასება, თუ ჩვენ გვაქვს განცდა, რომ გვინდა ვიყოთ საჭიროების სხვებისთვის, მნიშვნელოვანი, რადგანაც გვეშინია, რომ გვეშინია არა უბრალოდ გვჯერა გაუცნობიერებოთ, რომ ისე არ ვიმსახუროთ ბედნიერ ცხოვრებას და ჩვენ რაღაცით უნდა დავიმსახუროთ, ამ დროს ურთიერთობები არ არის ჯანსაღი და რას ნიშნავს? სიტყვაზე მე უნდა დავეხმარო ამ ადამიანს, რომ გამოსწორდეს, ან მე უნდა გადავარჩინო ის, ან მე ის წარმატებული უნდა გავხადო, ან დაუშვათ მე მისგან ნამდვილი კაცი უნდა დავაყენო, მე მისგან ნამდვილი პიროვნება უნდა შევქმნა და ასე შემდეგ. ხშირად ხდება ხოლმე ეს ყველაფერი ურთიერთობაში, ამ დროს რას ვაკეთებ? საკუთარი თავი გადაყავს უკანა ფლანგზე და წინა პლანზე გამოდის ის ადამიანი, რომელიც არის ჩვენი პარტნიორი და მას ვწირავთ საკუთარ თავს. იმისთვის, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, საკუთარი ღირებულების განცდა გქონდეს, რომ მე დავეხმარე მას, მე მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ვარ და დაუშვათ მას ყოველთვის მოუნდება ჩემთან ერთად ყოფნა, იმიტომ რომ ის ჩემთან დაუშვათ თავს ესე გრძნობს და ასე შემდეგ. ძალიან ხშირი არის ეს ურთიერთობებში და ეს ძალიან დამღუპველი არის, იმიტომ რომ ამ დროს ჩვენ საკუთარ თავს ვკარგავთ და სხვა ადამიანის საქმეში გადავდივართ და სხვას ვუძღვნით საკუთარ თავს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ეს ამაში არის გულისხმობა ის, რომ ჩვენ ვიყოთ ეგოისტები და მარტო საკუთარ თავზე ვიფიქროთ, ეს არის გულისხმობა. უბრალოდ ჩვენ საკუთარ თავს რომ არ ვატყუებდეთ და ამ ქცევით რომ დავუშვათ ჩვენ პარტნიორს დავეხმაროთ, ამ დროს უბრალოდ ჩვენ თავს ვკითხოთ, რატომ ვაკეთებთ? იმისთვის რომ ჩვენ გვინდა მნიშვნელოვნები და საჭიროები ვიყოთ მათთვის თუ უბრალოდ ჩვენ გვინდა გულწრფელად დავეხმაროთ მათ და ხშირად შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ეს გვინდა იმიტომ, რომ ამ ურთიერთობის დაკარგვის გვეშინია და უბრალოდ გვინდა, რომ მათთვის იყოთ მნიშვნელოვანი საჭირო ადამიანები. და ამ შემთხვევაში ხშირი არის ხოლმე იმედგაცრუება, რომ მე მას იმდენი გავუკეთე და მე სანაცვლოდ არაფერი მივიღე. მან დაუშვათ სხვა ადამიანს შეიძლება ის უბრალოდ კარგად, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული ადამიანი უკვე სხვა ადამიანთან იყოს, იმიტომ რომ მან ასე ვთქვათ, მიიღო თქვენგან რესურსი და ახლა მზად არის ცხოვრების გასაგრძელება. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესეთ ცხოვრებაში და ხდება იმიტომ, რომ ამ დროს საკუთარ თავთან ურთიერთობაში ჩვენ არ ვიყავით გულწრფელები და არც მასთან ურთიერთობაში არ ვიყავით გულწრფელები. ამიტომ ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკუთარ თავს ვკითხოთ ამ ურთიერთობაში, ამ ქცევაში, ამ მოქმედებაში, ჩვენ შიშით მოქმედებთ თუ სიყვარულით. რამდენად გულწრფელები ვართ საკუთარ თავთან და მასთან. და თუ ჩვენ გულწრფელები ვართ, მაშინ რა თქმა უნდა შეგვიძლია სხვებს დავეხმაროთ, ხელი შევუწყოთ, ხარი დაუჭროთ, ეს არაჩვეულებრივია, მაგრამ პირველ რიგში ამასთან უნდა ვიყოთ სრულ ჰარმონიაში და ჩვენი თავიც აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ არ იყოს ის მომენტი, რომ მე ამდენი გავაკეთე, ამდენი გავეცი, ამდენი გავიღე და სანაცვლოდ არაფერი არ მივიღე. ანუ ამ დროს გვინდა, რომ მან შეგვავსოს, მან რაღაც სანაცვლოდ მოგცეს და ზუსტად ეს არის, რომ პიროვნებებს არ უყვართ მათ რაღაც სურთ. ანუ ამ დროს რაღაც გვსურს. რომ საკუთარი, ასე ვთქვათ, სისავსე, ჩვენ გვინდა, რომ მათ შეგვავსონ და მათ უკან დაგვიბრუნონ რაღაც სახით ეს ყველაფერი. ამიტომ იმის
გაცნობიერება, რომ ჩვენ თავთან ურთიერთობით იწყება სხვა ადამიანებთან ურთიერთობა და ჩვენში არის იმის ძალა, რომ ჩვენ თავად ვიყოთ სავსეები, ჩვენ თავად ვიყოთ საკუთარი თავის ბედნიერება. ძალიან მიყვარს ბაირონ კეიტის ერთი ფრაზა, რომ შეწყვიტეთ სხვა ადამიანების თქვენი ბედნიერებისთვის გამოყენება. იყავით თავად თქვენი ბედნიერება და სრულიად ვეთანხმები და რაც უფრო მეტად ვცდილობ, რომ ამ გზით ვიცხოვროთ ჩემ ცხოვრებაში, ვატყობ, რომ უფრო მეტი ბედნიერება, უფრო სხვა ხარისხის ბედნიერების შეგრძნება მიჩნდება, სხვა თავისუფლება ჩნდება შიგნით, სხვა სიხალასე, სხვა სილაღე და ეს ყველაფერი შემდეგ იმდენად ბევრი გვაქვს ხოლმე, რომ ამას უკვე სხვა ადამიანების მიმართაც გავცემთ და ვაზიარებთ და ეს არის ვფიქრობ ძალიან ჯანსაღი გზა, რომ საკუთარ თავთან ურთიერთობით დავიწყოთ, სხვა ადამიანებთან ურთიერთობა და თუ რაღაც არ მოგწონს სხვებში, საკუთარ თავს ვკითხოთ, სად ვაკეთებთ იგივეს ჩვენ თავთან ურთიერთობაში, ამ დამოკიდებულებას სად ვიჩემთ ჩვენ თავთან ან მასთან ურთიერთობაში და რატომ არის ეს ადამიანი სარკე და რისი ჩვენება უნდა ჩვენთვის, რა გაკვეთილის მოცემა უნდა ჩვენთვის. და გავაცნობიერეთ, რომ ეს ადამიანები არ არიან ცუდები, პირიქით ისინის გაუცნობიერებლად გვასწავლიან, ისინიც ვერ აცნობიერებენ, რომ ამას გვასწავლიან, მაგრამ ისინიც გვასწავლიან ამ დროს საკუთარ თავთან ურთიერთობას და გვეხმარებიან პირველ რიგში, რომ საკუთარ თავს დავუბრუნდეთ და საკუთარ თავთან გქონდეს ის ახლო ურთიერთობა, რაც ყოველთვის გვინდოდა, რომ გქონდეთ და სინამდვილეში რაც გწყურია და შეიძლება ამას ვეძახდეთ სხვა ადამიანთან ურთიერთობას. זה გადაბრალებით გქონდა ჩვენ თავს. მოდიოს პასუხისმგებლობის გვაშინე. გეთანხმებით, მარინა, ზუსტად ჩვენ უბრალოდ არ ვიცით ხოლმე როგორ ავიღოთ ეს პასუხისმგებლობა და სწორედ აი ესეთი თერაპიები, სესიები, ბაირონ კეიტის სამუშაო პირდაპირ გვაძლევს ამ მიმართულებას, როგორ გავაკეთოთ, როგორ ავიღოთ ჩვენ თავზე პასუხისმგებლობა. აი ასეთი სახით, როდესაც გაცნობიერებულად ვუდგებით ამ ურთიერთობას, ჩვენ თვითონ ვიღებთ პასუხისმგებლობას და აღმოვაჩენთ, რომ ეს ის იყო, რაც სინამდვილეში გვინდოდა და ურთიერთობებიც ხდება უფრო მეტად ჯანსაღი და პასუხისმგებლობის აღებაც უკვე სახალისო, სასიამოვნო პროცესი ხდება. ჩემთვის ამ შემთხვევაში ესე არის. ყოველ ჯერზე, როდესაც ვატყობ, რომ სადღაც უნდა ავიღო პასუხისმგებლობა, უკვე მიხარია ის, რომ მე გავიზრდები და ჩემთავს უფრო კარგად გავიცნობ, უფრო მეტად მოვახდენ ამის რეალიზებას და უფრო მეტად შემეძლება სხვა ადამიანებისთვის ამის გაზიარება, უფრო მეტად შევძლებ სხვა ადამიანების შეყვარებას, იმიტომ რომ მე რაღაც მივიღე საკუთარ თავში, ასე ვთქვათ, საკუთარ პიროვნებაში და მე შემიძლია სხვა ადამიანი მივიღო და ეს არის არაჩვეულებრივი პროცესი. და სხვათა შორის ერთი ძალიან საინტერესო დაკვირვება მქონდა, ძალიან უცნაური, ასე ვთქვათ. და ის ზუსტად აქაც ესეც ამას ეხება, რომ ჩვენ თავთან ურთიერთობით იწყება სხვა ადამიანებთან ურთიერთობა. აი ესეთ რაღაცას დავაკვირდი, რაც უფრო მეტად მუშაობს საკუთარ თავზე, შეიძლება ვიმუშაო რაღაც სხვა საკითხზე, სიტყვაზე მიზნების დასახვაზე, ან გავთავისუფლდე რაღაც შინაგანი ბლოკისგანაც ხელს მიშლის, რომ ახალი ნაბიჯი გადავდგა, ან რაღაც ახალი გავბედო, ან უფრო მეტად წარმატებული ვიყო, ან დავუშვათ მეტი მასშტაბურობა შემოვიტანო ჩემს ცხოვრებაში და ამ დროს, როდესაც საკუთარ თავთან მუშაობ, რა თქმა უნდა, უფრო ღრმად ვიყურები საკუთარ თავში, ღრმად ვუღმავდები და ამ დროს ხდება, ასე ვთქვათ, ანუ კიდევ უფრო ერთი ნაბიჯით მაღლა ავდივარ საკუთარ თავთან ურთიერთობაში, ანუ მეტი სიახლოვე მაქვს ხოლმე ამ დროს საკუთარ თავთან ურთიერთობაში და უფრო მეტად ვიღებ და უფრო მეტად თავისუფლდები და ესეთ დროს, როცა უფრო მეტად თავისუფლდები რაღაც ჩემი შინაგანი ბლოკისგან, რომელიც შეიძლება სიტყვაზე საერთოდ არაფერ კავშირში არ იყოს ჩემს შეყვარებულთან, უცბად რომ თავისუფლდები მომდის განცდა, რომ რა არაჩვეულებრივი ადამიანია. ისე რომ საერთოდ არაფერ შუაში არ არის ამ ჩემ პირად სამუშაოებთან, მაგრამ უცბად ესეთი განცდა მიჩნდება ხოლმე და მე რა ვწერო, არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ. ის გაკვირვებული მწერს, რომ რატო რამე გავაკეთე და არა, უბრალოდ არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ. და მე დავუფიქრდი, რატო ვაკეთებ ამას, რატო მიჩნდება ესეთი ფიქრი, როდესაც ის არაფერ შუაში არ იყო, ხვდები, რომ მე თვითონ მივიღე რაღაც კიდევ უფრო მეტად საკუთარ თავში, ანუ მე კიდევ უფრო მეტად მომეწონა ჩემი თავი, მე კიდევ უფრო მეტად გავაცნობიერე, შევამჩნიე რაღაც ცნობიერება შევიტანე, სიცხადე შევიტანე რაღაც საკუთარ თავში და აქედან გამომდინარე სხვა ადამიანში. ამ შემთხვევაში
შეყვარებულ შეიძლება იგივე განსადაგეუფლოს მშობლებთან ურთიერთობაში, მეგობრებთან ურთიერთობაში, სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში, ანუ საკუთარ თავთან, რაც უფრო მეტად გაცნობიერებულები ვართ, იგივე კარგ თვისებებს ნახულობთ ხოლმე და ვპოულობთ მომენტალურად სხვა ადამიანებშიც. ისე რომ ისინი არაფერ შუაში არ არიან. ესეთი უცნაურობა აღმოვაჩინე და ძალიან საინტერესო იყო ამის პოვნა და ასე თქვა საკუთარ თავზე აღმოჩენა და მე დავფიქრდი რომ თუ ჩვენ თავად ვართ უკმაყოფილოები საკუთარ თავთან, რა შუაში არიან სხვები, რომელზეც ეს ყველაფერი გადაგვაქვს და ასე ვთქვათ, მათ ვაბრალებთ და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი არის ჩვენი პასუხისმგებლობა და ყველაფერი არის ჩვენი სარკე. ამიტომ თუ საკუთარ თავზე ვმუშაობთ და ჩვენ თავად თავისუფლდებით, ეს აუცილებლად აისახება სხვებთან ურთიერთობაზე და აი ზუსტად ამ საკითხზე ძალიან კარგი ციტატა აქვს Byron Kate's, ხშირად ვახსენებ მის ციტატებს, რადგანაც ნამდვილად ძალიან ჭკვიანურია და ძალიან მართალი, რომ თუ მე არ მომწონს ჩემი თავი, მე არ მომწონ ხარ შენც. ანუ რაც არ მოგწონს ჩვენ თავში, აუცილებლად არ მოგწონს ეს სხვა ადამიანში და ზუსტად რომ რაც უფრო მეტად მუშაობ საკუთარ თავზე, მით უფრო მეტად თავისუფლდებით იმ არასწორი შეხედულებებისგან, რაც საკუთარ თავზე გვაქვს, იმ არასწორი წარმოდგენებისგან, შესაბამისად უფრო მეტად მოგწონს საკუთარი თავი, უფრო ჯანსაღად გვიყვარდება საკუთარი თავი, უფრო მეტად ვიღებ საკუთარ თავს და შესაბამისად იმ ადამიანებსაც ვინც ჩვენს ირგვლივ არიან. ჩვენი ეს შეიძლება იყოს ქმარი, შეყვარებული, უბრალოდ პარტნიორი, მეგობარი, თანამშრომელი, უფროსიც კი, მშობლები, და-ძმა, ყველა აბსოლუტურად. ამიტომ ზუსტად ეს არის ჩვენი შინაგანი ძალა, რომ საკუთარ თავზე ვიმუშაოთ და ჩვენ თავად ვიყოთ ის ცვლილებები, რაც ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს ურთიერთობებში გვინდა რომ დავინახოთ და აღმოვაჩენთ, რომ სინამდვილეში სწორედ ეს გვინდოდა ყოველთვის და ამას ვეძახდით სხვა ადამიანის გამოსწორებას ან სხვა ადამიანის შეცვლას. მოკლედ ეს იყო აი ასე ვთქვათ მთავარი რაც მინდოდა თქვენთვის გადმომეცა და თუ დაუშვათ ამას დავიყვანდი ერთ შეტყობინებად, ერთ მესიჯად, ეს შეიძლება ყოფილიყო ის, რომ სხვა ადამიანებთან ურთიერთობა იწყება საკუთარ თავთან ურთიერთობით და თუ ჩვენ გვინდა რომ სხვა ადამიანებთან ჯანსაღი ურთიერთობა ავაწყოთ და გქონდეს აუცილებლად პირველ რიგში საკუთარ თავთან უნდა გქონდეს ეს ჯანსაღი ურთიერთობა, რადგან სხვა ადამიანებთან ურთიერთობა, ანუ სხვა ადამიანებს და ჩვენ შორის შუამავალი ყოველთვის არის ჩვენი ფიქრები. ჩვენი თვალები ხედავს იმას, რასაც ხედავს, ჩვენ ყურებს ესმის ის რაც ესმის. ამიტომ რასაც არ უნდა აკეთებდნენ სხვა ადამიანები, ჩვენ რა დამოკიდებულებაც გვაქვს საკუთარი თავის მიმართ, ან რისიც გვჯერა, აუცილებლად ამ აქედან ვიყურებით და ამ ყველაფერს აღვიქვამთ, ამ ყველაფერს ვპოულობთ და ვამჩნევთ. ამიტომ ჩვენ ვართ ის ცვლილება, რომელიც გვჭირდება საკუთარ ცხოვრებაში დავინახოთ და ჩვენში რაც თავარია არის ამის შინაგანი ძალა. მთავარია სურვილი, მთავარია მონდომება, მზაობა, რომ საკუთარ თავზე ავიღოთ პასუხისმგებლობა, ეს მივანიჭოთ საკუთარ თავს და გადავიდეთ ჩვენი ცხოვრების სხვა ეტაპზე. და ეს ყველაფერი შემდეგ აისახება სრულიად ჩვენს ცხოვრებაზე მთლიანად, ურთიერთობებზეც, კარიერაზეც, ყველაფერზე აბსოლუტურად და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. ასე რომ მე ყველას შენ თავი დაგვანახო ჩვენ კი გეთახვებით მარინა, რომ ჩვენ მარტო ბრაზდებით ხოლმე, იმიტომ რომ სინამდვილეში ვართ საკუთარ თავზე გაბრაზებულები, მაგრამ როგორც კი სხვა თვალით ვუყურებთ, რომ ეს ადამიანები არიან ჩვენი სარკეები, ამ დროს ხვდებით, რომ ისინი პირიქით გვასწავლიან ჩვენ, სხვათა შორის ერთი ძალიან საინტერესო დაშვებაც არსებობს ამასთან მიმართებით, ესეთი მეთოდი არის რადიკალური პატიება კოლინ ტიპინგის და ის თავის წიგნში, თავის ნაშრომებში წერს, რომ სანამ ადამიანები ამ ცხოვრებაში მოვალთ, ჩვენი სულები ერთმანეთს უთანხმდებიან, დაუშვათ რა გაკვეთილებს მოგცემენ, მივცემთ ჩვენ ერთმანეთს. ესეთი დაშვებაც არსებობს ძალიან საინტერესო და ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ გაუცნობიერებლად, ისე რომ ჩვენ ამას ვერ ხვდებით, შეიძლება ჩვენ სხვა ადამიანს რაღაცას ვასწავლიდეთ და ჩვენც ვერ ხვდებოდეთ ამას, მაგრამ ვაკეთებთ იმიტომ, რომ ის იმ ადამიანის სარკე ვართ ჩვენც ასევე. ამიტომ ესე ძალიან საინტერესო არის, რომ სხვა ადამიანები დავინახოთ, როგორც ჩვენ სარკეებად, ჩვენს მასწავლებლებად. შეიძლება ისინი ვერ ხვდებიან, რომ ჩვენი მასწავლებლები არიან, მაგრამ ჩვენ თუ ხვდებით, რომ ისინი ჩვენი მასწავლებლები არიან, ჩვენ თავად შეგვიძლია საკუთარ თავს ვიშველოთ. ამიტომ ამ კუთხით თუ შევხედავთ, ჩვენ ძალიან გავიზრდებით, ასე ვთქვათ და უფრო მეტად მივახლოვდებით საკუთარ თავს და უფრო მეტ ძალას ვიპოვით ჩვენს თავში და უფრო მეტ ბედნიერებას, სიმშვიდეს და სიხარულს, რა თქმა უნდა.
კიდევ რაღაც კომენტარები იყო მგონი. დიდი მადლობა ელენე. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიხარულით, მზაობით, ასე ვთქვათ, სრულიად ღია ვარ, რომ ვისაც გსურთ ამ საკითხებზე რომ იმუშაოთ და თქვენ ცხოვრებაშიც გქონდეთ ეს ცვლილებები, რაზეც ახლა მე ვლაპარაკობდი და რაც ასე ვთქვათ, საკუთარ თავში გავატარე, ასე ვთქვათ, მე შემიძლია რომ დაგეხმაროთ თქვენ ამ ყველაფერში და ძალიან დიდი სიხარულით დაგეხმარებით, იმიტომ რომ ეს არის ისეთი ბედნიერება, რომ არ შემიძლია არ გაგიზიაროთ და არ შემიძლია არ შემოგთავაზოთ, ასე ვთქვათ, საკუთარი თავი აი ამ კუთხით, რომ თქვენს დაგეხმაროთ ურთიერთობების გამოსწორებაში, ჯანსაღი ურთიერთობების შექმნაში და იმ სიცხადის შეტანაში, რომელიც თქვენ სულს და გულს სინამდვილეში ძალიან უნდა და ძალიან სჭირდება ბედნიერი ცხოვრებისთვის. ამიტომ ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მომწეროთ პირადად და ჩვენ დავილაპარაკოთ დეტალებზე, თქვენი სიტუაცია ამიხსნათ და დავნიშნოთ სესიები და ერთად შევქმნათ ის ბედნიერი ცხოვრება, რომელსაც თქვენ სიმსახურებთ და რომელიც შესაძლებელია და რომლის შინაგანი ძალაც არის თქვენში. მე მჯერა თქვენი და რა ვიცი, მინდა რომ თითოეული ჩვენგან ვიყოთ ძალიან ბედნიერები და ეს არის შესაძლებელი. და მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის, ჩართულობისთვის. შეგიძლიათ აქვე კომენტარებში დაწეროთ თქვენი გაცნობიერებები, რა იყო თქვენთვის საინტერესო, რა შეხედეთ სხვანაირად, რა გააცნობიერეთ, სიწამით, რა გააცნობიერეთ თქვენს რა კითხვას გავეცი ამით პასუხი. ეს ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვისაც, ამ დროს კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება თქვენში ეს გაცნობიერება, სხვა ადამიანებისთვისაც ძალიან სასარგებლო იქნება და მე ძალიან დიდ სტიმულს მომცემს და მივხვდები, რომ ეს ლაივები და გავაგრძელო, რომ ამას ნამდვილად აქვს დადებითი ეფექტი, ნამდვილად ეხმარება ადამიანებს, ნამდვილად სასარგებლო არის და ესეც მნიშვნელოვანი უკავშირი იქნება ჩემთვის, რომ კიდევ უფრო მეტი სტიმული ვიგრძნო, რომ რაც შეიძლება მეტი გაგიზიაროთ მე თვითონაც. და რა თქმა უნდა, აუცილებლად გავაზიაროთ ყველამ ჩვენს გვერდზე, რადგან ჩვენს მეგობრებში შეიძლება იყოს ერთი ის ადამიანი, რომელსაც ძალიან სჭირდება ახლა ამ ყველაფრის მოსმენა. შეიძლება ძალიან დიდი ხანია ეძებს ამ პასუხებს, მაგრამ ვერ ნახა ჯერ ის წიგნი, ან ის ადამიანი, ან ვერ მოისმინეს ყველაფერი, არ ქონია ამ ყველაფერთან წვდომა, ამიტომ ამ სახით, ამ გზით ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ და მე დამეხმარებით, რომ ჩემი ეს შეტყობინება, ასე ვთქვათ, მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი, მეტი ადამიანისთვის იყოს სასარგებლო და ასე ვთქვათ, მათაც დაეხმარებით, მე დამეხმარებით და ყველას დაეხმარებით, მოკლედ. ამიტომ გააზიარეთ ეს დღევანდელი ჩართვა თქვენს გვერდზე და მოკლედ სულ ეს იყო რისი თქმაც მინდოდა თქვენთვის. ამ გვერდზე ასევე არის მითითებული ბმული, სადაც შეგიძლიათ რომ გამომიგზავნოთ თქვენი შეკითხვები, შეგიძლიათ თქვენი ასე ვთქვათ, кейსების გამომიგზავნოთ, სად გაქვთ პრობლემები, გამოწვევები და შეგვიძლია რომ ამ საკითხებზეც ვისაუბროთ, თქვენს კიდევ უფრო მეტი პასუხი მიიღოთ თქვენ სიტუაციებზე და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი შინაგანი ძალა იგრძნოთ, რომ შესაძლებელი არის ცხოვრების თავად შეცვლა, როდესაც ჩვენ თავად ვიღებთ ჩვენ ცხოვრებაზე პასუხისმგებლობას. და მოკლედ ახლა კი დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი სიყვარულით და გისურვებთ ბედნიერ ჯანსაღ ურთიერთობებს და იმ სიხარულს და იმ სიამოვნებას, რომელიც არის საკუთარ თავთან ჯანსაღი ურთიერთობა და აქედან გამომდინარე სხვა ადამიანებთან ასეთი ურთიერთობა. მოკლედ ძალიან დიდი სიყვარულით, გემშვიდობებით. ნახვამდის.